ზოგს ისეთი გემოვნება აქვს და ძალიან ძვირიანი უნდა ყველაფერი და რა ვიცი, შეფარდებითი ალბათ გემოვნებაზეა. აი აუცილებელი თუნდაც კვებითი მოთხოვნები და აი რა ვიცი, ოთხსულიან ოჯახს ალბათ 4000. და ეს რაში ეყო? საჭმელში. ადამიანმა 1500 ლარი უნდა. და ეს რაში ეყოფა? რამდენში? რაში ეყოფა, რაში იკმარა? რაში ეყოფა ერთი თვე შეინახავს თავს. 1500 ლარი უნდა ქონდეს ხელფასი ხუთსულიან ოჯახში. უფროს მაგალითად მამაკაცს. და თუ დედაკაციც იმუშავებს, იმასაც 1500 იქნება, 3000 ლარს დიდებულად იკმარებ. თვეში 1500 ლარი ერთ ადამიანზე. რაში უნდა იკმაროს ეს? გადასახადები ნორმალურ კვებაში. წამლები, ეხლა გააჩნია ზოგი პენსიონერია, ზოგი ახალგაზრდები, ეს მაგრამ მინიმუმ ერთ ადამიანს 1500 ლარი უნდა თვეში. არის ასეთი შემოსავლები ჩვენ ქვეყანაში დიდ ნაწილს აქვს. ეხლა ვისაც ჯანმრთელობა აქვს, ზოგსა მეტიც აქვს, მაგრამ საწყარხს ეხლა ვინ მისცემს მაგრამ ეს მახენა შემოსავალს. 1-2000 მაინც. ეს რისთვის არის საკმარისი? აი ელემენტარული საჭმელისთვის. გადასახადებზე არა. რამდენი ლარია რა გითხრა მითხარი, ვერ უყურებთ ფასები სად გარბის, რა გითხრა მითხარი. გამყარდეს ეს ლარი, რომ ფაქტიურად გაუფასურებული არის ეს ფული.